გამარჯობათ, მოკლედ დღეს გასწავლით როგორ მივიღოთ ლამაზი თმა, ანუ Roblox-ის გარეშე. ნუ თუ იცით ვინ მასხლად, არავინც არ დავწერია, მაგრამ უბრალოდ ეს ვამბობ, ვინაც არ იცის, ვინც არ იცის. მოკლედ შედიხართ ავატარში. აი აქ წერთ ფრე, როგორც ხედავთ, მე უკვე ჩაწერილი მაქვს ფრე. და ეხლა აქ უნდა მოძებნოთ თქვენი სასურველი თმა. აი ესენი არ გეგონოთ, რომელიც ურობლოქსოა. წავედით დავსკროლოთ და გეტყვით როდესაც მივალთ. აი უკვე მივედით ლამაზ თმებთანაც. ან მაგალითად გინდა აი ეს თმა. აი ეს თმა გინდა მაგალითად და ნუ ბაჭი ჩემთანაც ვერ კეთდება, მაგრამ აი ამ თამაშს უნდა დავაჭიროთ და მაგიაროთ აი ამ თამაშს. ხედავთ? თამაში კი არა, ანუ კაი, მოდი ჩავთვალოთ, რომ ეს თმა გვინდა. აი ესე გამოიყურება ჩემთან. ის მე რო გავიკეთო, კაი იქნება. მე ეხლა ვითამაშებ ამ თამაშს. და მგონი მალე გავხდები მთავარი ჰელოუინი, ამიტომაც მოისწავლით. აი, უნდა ვითამაშო ამისათვის და თამაში კაცო, მაჩვენე. აი ეს თამაში. უნდა ვითამაშოთ, რომ ეგ თმა მოიგოთ. და ამიტომაც გემშვიდობებათ მთავარი შავი. ამ თამაშს თუ ვითამაშებთ, გაკეთდება ყველაფერი. ეხლა წავედი მე ეს თამაში უნდა ვითამაშო.